1930-იანი წლებიდან ცხოვრების ახალი ეტაპი და ნიჭი, რომელმაც რეალიზება სამშობლოს გარეთ მოახერხა, მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში ცნობილი და ბევრისთვის ფავორიტი შემოქმედების ავტორი განსაკუთრებული ხელწერით გამოირჩევა. ეკა ფერაძის წარმატების საინტერესო გზას მიუყვებით ნარატივით და მივესალმებით ნიჭიერ მხატვარს. მოგესალმებით, ეკა. უღრმესი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეკა, ვიცი, რომ თქვენი ნახატები ისეთი ცნობილი ადამიანების სახლებშია, როგორიცაა ანგელა მერკელი, ანჯელინა ჯოლი. საოცარი ნახატები გაქვთ და სულ რამდენიმე წამში ამას ჩვენი მაყურებელი ციხილავს, ეს დავაანონსე კიდეც. პირველი ჩემი შეკითხვა სწორედ თქვენი მხატვრობის სტილზე იქნება. მუშაობთ 3D ფორმატში, აფრიკულ თემატიკაზე, ამასაც ხას გაუსვამ და ძირითადად აკრილში ტილოზე, რამდენადაც ვიცი. საიდან იწყება ეკა ფერაძის ნიჭის აღმოჩენა? როდის აღმოაჩინეთ საკუთარი უნარები, ეკა? პირველ რიგში მოგესალმებით და მეც მადლობას მოგიხდით ჩემ მოწვევისთვის თქვენ გადაცემაში. და რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რომ უცბად გავცე პასუხი, ვინაიდან დროც შეზღუდული გვაქვს, ჩემი ნიჭი აღმოვაჩინე ბავშვობიდან. ვინაიდან ვიყავი დაახლოებით ესე 6-7 წლის, როდესაც ჩემი პირველი ნამუშევარი იყო ხელის გულზე მზე დავხატე და იმდენად მომეწონა, თვითონ ჩემ თავში დარწმუნებული გავხდი ეს პატარა 6-7 წლის ბავშვი, რომ მე ნამდვილად მინდოდა, რომ მხატვარი გამხდარიყავი. ეს იყო ჩემი ოცნება, ეს იყო ჩემი მიზანი და ნამდვილად მივახწე ამ ჩემ მიზანსა დღესდღეობით. კმაყოფილი ვარ, მიუხედავად იმისა, ძალიან ბევრი ნაბიჯების გადადგმა დამჭირდა, რომ დღემდე მოვსულიყავ, მიუხედავად იმისა, რომ ძნელი იყო, რასაკვირველია. ცხადია, თუმცა პირველი ნახატი მზე და ის დადებითი ემოცია, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში გაგყვათ და წარმატებას მიაღწიეთ. საკმაოდ დიდ წარმატებას მსოფლიოში ცნობილია თქვენი ნახატები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ აფრიკული მოტივები თქვენს ხელოვნებაში? აფრიკული მოტივები შემოვიდა თავისით, ვინაიდან ძალიან მიყვარს მთელი მსოფლიო, მიყვარს ადამიანები, არ ვანცხოვებ, რასაკვირველია, კანისფერის დამიხედვით ადამიანებს, ყველანი ჩვენ ღმერთის შვილები ვართ და რატომღაც გამიტაცა ამ აფრიკულმა მოტივებმა, ვერ გეტყვითო, ვერც იმას ვიტყურა, ეს ჩემი მუზა იყო, უბრალოდ ძალიან მქონდა სურვილი, რომ დამეხატა ფერადკანიანი ადამიანების პორტრეტები. რაც არაჩვეულებრივად გამოგდიდა, ძალიან დიდი პოზიტივი და დადებითი აურა მოდის თითოეული თქვენი ნახატი. და მსოფლიო სამხატვრო ბაზების ინფორმაციებში ამას მინდა ეკა შევეხო ფიროსმანის, გუდიაშვილის, ახვლედიანის გვერდით საქართველოდან ეკა ფერაძეს გვარი და სახელი დგას მყარად. რამდენად იყო ბარიერებით სავსე გზა წარმატებამდე? თქვენ ახსენეთ ცირთულეები სწორედ პირველი შეკითხვის დროს. რამდენად რთული ბარიერები იყო და რამდენად გადალახვათ და რამდენად დიდი სიამოვნებაა სწორედ ცირთულის გადალახვის შემდეგ წარმატების მიღწევა? ნამდვილად დაგეთანხმებით, ეს იყო დაახლოებით, როდესაც საქართველოდან წამოვედით 94 წელი, ორ არასრულწლოვან ბავშვთან ერთად მე და ჩემმა მეუღლემ გადავწყვიტეთ, ვინაიდან როდესაც შევხედე, რომ ჩემი ხელოვნება ვეღარ წავიდოდა წინ საქართველოში და მხოლოდ ადამიანს უწევდა საქართველოში საკუთარი თავის გადარჩენაზე მუშაობა, ვიფიქრე, რომ მინდოდა ჩემი ხელოვნება წინ წასულიყო და მინდოდა თვითონ ჩემი თავი გამომეცადა. ეს იყო ნამდვილად ძნელი, როდესაც უცხო ქვეყანაში უცხო კულტურას ეხები ადამიანი, ჩამოდიხარ უცხო ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, არასრულწლოვანი ბავშვით და გინდა, რომ შენი შემოქმედება წინ წაიყვანო. ძალიან ბევრი საფეხური, ძალიან ბევრი შრომა დაჭირდა ამას. უძილო ღამეები, 1 მეტრზე მქონდა სახელოსნო, სადაც მუშაობდი, რომელიც დღემდე ძალიან მიყვარს ეს სახელოსნო და ძალიან ბევრი საინტერესო ნამუშევარი შეიქმნა ამ სახელოსნოში. და მინდა ვთქვა, რომ დღესდღეობით მივაღწია იმას და ძალიან მიხარია, რომ ჩემი სახელოსნო გაიზარდა, 200 კვადრატული მეტრი გახდა, მაგრამ აი ეს ერთზედ რაც მქონდა, ძალიან მიყვარს, აი ეს ძალიან, იმიტომ რომ რაღაც თავისი ისტორია დარჩა, მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით შემიძლია უფრო დიდ სივრცეში ვიმუშაო ჩემ სახელოსნოში, მაგრამ ეს პატარა სახელოსნო ძალიან მიყვარს. ფოტოებიც მაქვს გადაღებული იმ სახელოსნოში და მომავალში ბევრი საინტერესო ნამუშევარი შეიქმნა პატარა სახელოსნოშიც, დიდ სახელოსნოშიც კიდევ უამრავი შეიქმნება. დიდი მადლობა სწორედ ამ არაჩვეულებრივი სანახაობისთვის. ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნეთ, რომ შესაძლოა საქართველოში ცდილობენ ხელოვნების განვითარებას, მაგრამ მსგავსი განვითარება ჩემთვის არ არის დამაკმაყოფილებელი. ციტირებას მოვახდენ ეკა. მე ვერ ჩავიკეტებოდი ერთ სივრცეში, ისედაც სამყაროს მონავარ და ძნელი იქნებოდა ვიწრო ჩარჩოში ჩაკეტვა. ძალიან მნიშვნელოვანი და ღრმა სიტყვებია, აბსოლუტურად გეთანხმებით ამაში, რომ ჩარჩო არ გჭირდება და დღეს როგორ შეაფასებდით შესაძლებლობებს საქართველოში დღევანდელი გადმოსახედიდან? თქვენ 90-იანი წლებიდან ცხოვრობთ გერმანიაში.
დიახასაკურველია დღევანდელი ცხოვრებით რასაკურველია ხელოვნებს შეუძლიათ უკვე გამოფენებიც მოაწყონ შეუძლიათ თავენტი ხელოვნება გააცნონ პუბლიკას მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც მე შეძლებს დაგვარად ვცდილობ რომ დავეხმარო ჩემს კოლეგებს ასე რომ ვთქვათ ახალგაზრდა მხატვრებსაც თუ კი ვინმეს სურვილი აქვს ხოლმე მე თვითონ ვეუკავშირდები რომ საზღვრების გარეთ გამოვიტანოთ ნამუშევრები და გავაცნოთ ჩვენი ხელოვნება ეს ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ეგა კომუნიკაციები უპირველეს ყოვლისა. რასაკვირველია, იმიტომ რომ ჯერ ერთი ის რომ მე მიყვარს ჩემი ქვეყანა და მინდა რომ არა მხოლოდ მე ვიყო წარმატებული, არამედ ვცდილობ რომ აგრეთვე ვინაიდან მე ჩემ თავში რო ვიყავი ჩაკეტილი და ვიცოდი რა ეს რაც იყო, აგრეთვე ძალიან მინდა რომ იგივე ჩაკეტილი ჩარჩოდან მინდა რომ გამოვიყვანო სხვა ხელოვნები, ვინც დამეთანხმება და ვისაც სურვილი ექნება ნამდვილად და ამაზე ვმუშაობ და ვცდილობ რომ ყოველას ვაჩიქო ის სიხარული შეძლებს და გვარად და ჩემს გვერდით დავიყენო შეძლებს და გვარად როგორც მოხერ ხდება რა სიხარულსაც მე მანიჭებს გამოფენები. ეს არის ჩემი საკუთარი თავის წარდგენა და დანარჩენი უკვე ჩემ ხელოვნებამ უკვე თვითონ უნდა ისაუბროს თავის თავზე. ეს საუბრობს თამამად თქვენი ხელოვნება საკუთარ თავზე, ჩვენ ამას უგრძნობთ მთელი არსით. ძალიან ბევრი სურვილი გაჩნდება ამ ინტერვიუს შემდეგ კიდევ. ქალბატონო ეკა, აქვე უნდა აღნიშნოთ მსოფლიო დონის კულტურულ შეხვედრებზე ხშირად ხართ გარდა გამოფენისა, გერმანიის პრეზიდენტის პირადი მოწვევაც გქონდათ, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო. თუ ითვალისწინებთ თქვენი შემოქმედების მოყვარულთა სურვილებს. რასაკვირველია, ვითვალისწინებ, ვინაიდან ძალიან ბევრს ქონია სურვილი იმის და მიხედვით, რომ განსაკუთრებით საქართველოში, ისევ საქართველოს დაუბრუნდები და რასაკვირველია, ევროპაშიც მე საქართველოს სურვილებს უფრო მეტად ვითვალისწინებ, ვინაიდან შეძლებს და გვარად ადამიანებს, როდესაც ვხედავ, რომ საქართველოში როგორი ცხოვრებაც არის, როგორც შეუძლიათ ხალხს იცხოვრონ და პლუს კიდევ რომ ამასთან ერთად ძალიან დიდი სურვილი აქვს და უყვართ ჩვენ ხალხს ხელოვნება უყარს, ამას აღვნიშნავ ყოველთვის და ვიტყვი ყველა ინტერვიუში ხალხს გავსმენ, რომ ადამიანს შეუძლია რომ არა მხოლოდ საკუთარ თავის გადარჩენაზე დიფიქროს საქართველოში, არამედ ძალიან უყარს ხელოვნება, პატივს ცემენ ჩემ ხელოვნებას და ამისთვის მე ძალიან მიყვარს ჩემი ერი და აგრეთვე მეც ვცემ პატივს ჩემ ხალხს და ვცდილობ რომ მათი სურვილებიც გავითვალისწინო ხოლმე, ვისაც რისი საშუალება აქვს, ძალიან ბევრი ნამუშევრებიც გამიჩუქებია, იმიტომ რომ როდესაც ხედავ რომ ადამიანს ძალიან დიდი სურვილი აქვს ნამუშევარი შეიძინოს და მას არ აქვს ამის საშუალება, ვცდილობ რომ რაღაც არსებობს ისეთი მხარე რომ შეიძლება მე ის დავაკმაყოფილო. ეკა, არის ისეთი ნახატი ნამუშევარი რომელსაც არასდროს არავის აჩუქებთ? არსებობს თქვენი პირადი კოლექციის განუყოფელი ნაწილი არსებობს. ეს დიახ, არსებობს რამდენიმე ნამუშევრები, ეს არის ერთ-ერთი ცხენის პორტრეტი, გეკნებათ ნანახი, შავი ცხენის პორტრეტი, არის რამდენიმე აფრიკული მოტივების პორტრეტები, რომლებიც საკუთარ კოლექციაში არის შესული, ჩემი საკუთარი არის, რომლებიც მხოლოდ გამოფენებზე დამაქვს, აგრეთვე შესული არის ვოგის ჟურნალში, ბრიტანულ ვოგის ჟურნალში და უკვე მერვე მოხდით ვოგის ჟურნალში, როგორც ვიცი. დიახ, გამოფენა მქონდა ლონდონში და ძალიან ბევრი ჟურნალისტი იყო მოსული, როდესაც გამოფენა გაიხსნა და როდესაც დაუბრუნდი სახლში ბერლინში, სოციალური ქსელით დამიკავშირდნენ და როგორც აღმოჩნდა, ძალიან მოეწონათ ჩემი ნამუშევრები და აქედან შედგა. შეუძლებელი იყო არ მოწონებოდა. ხუთი შვილი ხართ, ბატონოება. ხუთი შვილი. ამ ყველაფერს რა დროს შეასრებთ? უამრავი შრომა, ძალიან დიდი ინსპირაცია და ამავდროულად დედა, რომელსაც ყავს ხუთი შვილი და ეს არის პირველი სამსახური დამეთანხმებით ალბათ. ეკა, ძალიან დამტვირთველიც ამავდროულად. თქვენი time management-ი როგორია? ჩემი ოჯახი პირველ რიგში საკურველია, ჩემი ოჯახი მაძლევს აი ამ სტიმულს და აი ამ ენერგიას ყველაფერს რომ მე გავაგრძელო ხელოვნების მიმართ, ვინაიდან ყოველი ჩემი ნამუშევარი რომელსაც ვასრულებ ჩემი ოჯახის წევრების თანხლებით ხდება, ვინაიდან როდესაც შევასრულებ ძალიან დიდი სიხარულით მომაქვს და ვაჩვენებ, ვინაიდან ჩვენ მოგწონს და ჩვენ გვიყვარს, პირველ რიგში ნამუშევარს როდესაც უყურებ ფიქრობ რომ ეს მე მომწონს, მე უნდა შევიცი და მე ამ ნამუშევარში გადავიხდი თანხას, მე ამ ნამუშევარს დავგიდებ კედელზე და მე ვითვალისწინებ უკვე ადამიანის შეხედულებას და ადამიანის სურვილებს, როგორც წეღანად შემეკითხეთ ეხლა დავღნიშნავ და რაც შეეხება ოჯახს და ბავშვებს, მინდა გითხრათ რომ აქეთ გეხმარებიან
პატარა ვიყავი დიახ ძალიან 19 წლის ვიყავი და ძალიან ბევრი რამ მასწავლა აქეთ ევროპამ და საერთოდ დრო ძვირფასი არის და დროს დაფასება მასწავლა მაგრამ მე დროთა განმავლობაში შევისწავლე დროის გაჩერებას და ალბათ ამიტომ შემიძლია დროც გავაჩერო და ყველაფერს ვასწრებს რომ ვთქვათ ოჯახით და ხელოვნებაც ეს ხელოვნება არის ჩემი ცხოვრება ხელოვნების გარეშე დილითაც რომ ცხოვრება იწყება ხელოვნებით ჩემთან დროის გაჩერება ეკა უნდა გვასწავლოთ უკვე ჩვენთან სტუდიაში საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ მე ამას აუცილებლად მოვიკითხავ იმიტომ რომ ახლა დრო არ გვექნება ნამდვილად ამისთვის რომ დროის გაჩერება ვისწავლოთ გერმანიიდან თუმცა გელით საქართველოში გამოფენას ხომ არ გეგმავთ უახლოეს მომავალში საქართველოში გეგმავ უახლოეს მომავალში ვინაიდან ძალიან პატარა ყავს ახლა 3 თვის და ვცდილობთ რომ ცოტა თირო წამოისდება პატარა გოგონა ვაპირებთ ჩამოსვლას ოჯახთან ერთად და აუცილებლად მინდა რომ ძალიან დიდი გამოფენა მოვაწყო სადაც ყველა მეგობარს და ყველა ჩემთან ყვანის მცემლს და შეძლებს და გვარად ვისაც სურვილი ექნება ყოველ შემთხვევაში მიგულეთ მათ რიგებში ეკა უღრმესი მადლობა გელოდებით უახლოეს მომავალში უკვე საქართველოში დროის გაჩერებაზე ჩევთანხმდით უკვე სტუდიაში მობრძანდებით იმედია პირობას ვიტოვ აუცილებლად გასწავლით აღფრთოვანებული გემშვიდობებით ნამდვილად დიდი თაყვანის მცემელი ეკა ფერაძე მხატვარი გერმანიიდან გვერთვებოდა არაჩვეულებრივი ადამიანი საინტერესო დიალოგით რომელსაც უკვე ველით სტუდიაში